შვილის დედა შენ შენი დედა შენ ჩემი მოღალატე ჩემი მოღალატე. ქართულმა ოცნებამ შინაგან საქმეთა სამინისტროში უჩივლა მოქალაქეებს, რომლებმაც სოციალურ ქსელში შეურაცხყოფა მიაყენა. ივანიშვილის გუნდის ახალი ინიციატივა დღეს ირაკლი კირცხრალიამ გააჟღერა. თებერვალში მიღებული კანონის მიხედვით დასჯადია პოლიტიკური თანამდებობის პირების, საჯარო მოხელეებისა და პოლიციელების შეურაცხყოფა. ამ მიზეზით პირი შეიძლება 1500-დან 4000 ლარამდე დაჯარიმდეს ან 45 დღემდე ვადით ადმინისტრაციული პატიმრობა შეებართოს. ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ დაკავებული ძმები თენაძეები პატიმრობიდან გათავისუფლდნენ. საოკუპაციო ძალებმა საქართველოს სამი მოქალაქე ფლავისმანის მიმდებარე ტერიტორიიდან მარტში გაიტაცეს. სულ მცირე 11 დაღუპული და 47 დაშავებული. ინდოეთში კრიკეტის სტადიონზე გამარჯვების აღსანიშნავ ღონისძიებას მსხვერპლი მოყვა. მოქალაქეები სტადიონის შესასვლელთან ჭყლეტისას დაიღუპნენ. 200 000-ზე მეტი ადამიანი თავიანთი გუნდის ინდოეთის პრემიერ ლიგაში გამარჯვებას ზეიმობდა. თეთრი სახლის განცხადებით, ტრამპს სურს ტესლას თავი დააღწიოს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მზად არის მანქანა გაყიდოს ან თუნდაც ვინმეს აჩუქოს. წერს ნიუ-იორკ პოსტი.